გამარჯობა. დღეს წილადზე ვისაუბროთ. ნახოთ რა არის წილადი. წილადი არის რიცხვი, რომელიც მთელის ნაწილს გამოსახავს. მაგალითად, გვაქვს რაიმე მთელი, თქვათ გვაქვს რაიმე პროდუქტი, ესეთი ხაჭაპური იყოს მაგალითად, აი მთელი, მთლიანი ხაჭაპური. და თუ ამ ხაჭაპურს ორ ტოლ ნაწილად გავყოფთ და ნახევარს, ნახევარს მივცემ ჩვენს მეგობარს, ხოლო მეორე ნახევარს ჩვენთვის დავითვლებთ, მაშინ გვექნება მთელი ხაჭაპურის ნახევარი. ესე იგი დაგვრჩება არა მთელი ხაჭაპური, არამედ მისი ერთი მეორედი ნაწილი. შეხედეთ, ერთი მეორედი არის სწორედ წილადი. ხედავთ, სამი ნაწილისგან შედგება წილადი, როგორც ხედავთ, ეს არის წილადის ხაზი, წილადის ხაზის ქვევით წერია რიცხვი, რომელსაც ჩვენ ნიშნავს უწოდებთ, და ნიშნელი გვიჩვენებს, თუ რამდენ ტოლ ნაწილად არის დაყოფილი მთელი, ხოლო ზედა ნაწილი არის მრიცხველი, რომელიც გვიჩვენებს, თუ რამდენი ნაწილი არის აღებული. ეხლა მოდით ეს ჩვენი ხაჭაპური 4 ნაწილად გავყოთ, ხომ? 4 ტოლ ნაწილად. ეხლა თუ 4-ვე ნაჭერს ჩვენთვის დავიტოვებთ, ჩვენ მთელი ხაჭაპური გვექნება. უბრალოდ 4 ტოლ ნაწილად იქნება გაყოფილი. ესე იგი, ერთი მთელი შეგვიძლია ასე წარმოვადგინოთ, როგორც ვთქვათ, 4 მეოთხედი, ხო, სიტყვაზე. ესე იგი, 4 ნაწილად არის დაყოფილი და 4 გვაქვს აღებული, 4-ვე ჩვენ დავიტოვებთ, ანუ მთელი ხაჭაპური ჩვენია. ესე იგი, 4 მეოთხედი ეს იგივე ერთი მთელია, ხო? ასეთი ლოგიკით, რა თქმა უნდა, შეიძლება მეტნაწილად, ტოლნაწილად დავყოთ, აი 8 ტოლნაწილად დავყოთ, დავუშვათ, ხო? და თუ სულყავს ჩვენ დავიტოვებთ, ასევე ერთი მთელი იქნება 8 მერვედი. ესე იგი, ნუ წილადის ხაზი საერთოდ გაყოფას ნიშნავს და რა თქმა უნდა, ტოლი რიცხვები რო გავყოთ ერთმანეთზე, ტოლი რიცხვები, ხო, 8 რო 8-ზე გავყოთ იქნება 1, 4 რო 4-ზე გავყოთ იქნება 1, 3 რო 3-ზე გავყოთ იქნება 1. ესე იგი, თუ ჩვენ გვაქვს ეგეთი რიცხვი, მთელი დაყოფილია, ესე იგი, რაღაც გარკვეული რაოდენობის ნაწილებად და იმდენივე ნაწილი გვაქვს აღებული, მაშინ ჩვენ ერთი მთელი გვაქვს. თუ ახლა დავუშვათ, არის ეს დაყოფილი კლავ ისევ ეს ხაჭაპური 8 ტოლ ნაწილად და აქედან მოდით ავიღოთ 3 ნაწილი, ხო? სამი დავიტოვეთ ჩვენ და დაანჩენი დავუშვათ, მივეცით მეზობელს, ანუ იმე ახლობელს გადავეცით. ესე იგი, ჩვენ დაგვჭა მთელი ხაჭაპურის 3 მერვედი ნაწილი. ხომ, ესე იგი, მნიშვნელი, როგორც თქვით, ქვემოთ რიცხვი, რომელიც წილადის ხაზის ქვევით წერია, არის მნიშვნელი და გვიჩვენებს, თუ რამდენ ტოლ ნაწილად არის დაყოფილი წილადი, ხოლო წილადის ხაზის ზევით დაწერილი რიცხვი, ეს არის რიცხველი, რომელიც გვიჩვენებს, თუ რამდენი ნაწილი არის აღებული. ხომ, აი ესე რომ ვთქვათ, აი ესეთნაირად იწერება, აი ეს ორი წილადის ხაზი, წილადის ხაზი, ზევით რიცხვი არის მრიცხველი, რომელიც გვიჩვენებს, რამდენი ნაწილი გვაქვს აღებული და ქვემოთ რიცხვი არის მნიშვნელი, რომელიც გვიჩვენებს, თუ რამდენი ნაწილად არის მთელი დაყოფილი. ხომ, აი აქ ინგლისურად წერია, უბრალოდ წილადის ხაზი და ზემოთ არის how many parts we have, რამდენი ნაწილი გვაქვს ჩვენ. How many parts divided to ქვემოთ არის რამდენ ნაწილად არის დაყოფილი, ხომ? კარგით, აი აქ არის 4 ნაწილად დაყოფილი და 4 მეოთხედი ერთი მთელი ტოლია. აი აქ ყოველეთ 4 ნაწილად გვაქვს დაყოფილი, მაგრამ მხოლოდ 3 ნაწილი ავეკეთ ამ 4-დან. ეს ასეთ სიტუაციას გამოსახავს წილადის 3 მეოთხედი. 4-ად არის დაყოფილი, ხოლო აღებული გვაქვს 3 ნაწილი. კარგით, აი აქ მთელი დაყოფილია 8 ტოლ ნაწილად. და გაფერადებულია ესეთ მელნისფერა თუ ისფერად, ხო, 3. ესე იგი, აღებული გვაქვს 3 ნაწილი. ეს შეგვიძლია გამოსახოთ წილადით 3 მერვედი, ხო? 3 მერვედი. შემდეგ აი აქ ხედავთ, მთელი არის დაყოფილი 3 ტოლ ნაწილად და 2 ნაწილია გაფერადებული წითლად, ესე იგი წითლად გაფერადებული ნაწილი. აგრეთვე წილადის სახით შეიძლება გამოსახოთ რაიმე ერთგვაროვანი სიმრავლიდან აღებული რაოდენობა რაღაცა სიმრავლის ელემენტების, ხო, რა ვთქვათ, აი ვთქვათ, აი 7 ცხოველი ახლა სურათზე ნაჩვენები და ამ 7 ცხოველიდან 4 ლეკვი არის, ხომ, 2 კატა, 1 კი თაგვი, ხომ, ესე იგი 7-დან 4 იქნება, შეგვიძლია გამოსახოთ ეს როგორც, აი შეხედეთ, 4 მე 7-დი, ეს არის ძაღლების რაოდენობა სურათზე, 1 მე 7-დი არის თაგვების რაოდენობა და 2 მე 7-დი არის სწორედ კატების რაოდენობა. აგრეთვე თქვათ, აი ქანე მოცემული მათემატიკის ტესტი, რომელიც 20 საკითხისგან შედგება. 20 საკითხისგან. თუ ამ მათემატიკის ტესტიდან ჩვენ გავაკეთებთ სწორად დავუშვათ 17 კითხვას, სწორად პასუხებს გავცემთ პასუხს, მაშინ ჩვენ მე შედეგი მათემატიკის ტესტში იქნება 17 მეოცედი. ასეთი წილადით იქნება გამოსახული. წილადი შეიძლება
იყოს ასეთი სახის, როცა რიცხველი ნაკლები ამ ნიშნულზე, ასე წილადს უწოდებენ წესიერ წილადებს. Თუ წილადის რიცხველი და ნიშნული ერთმანეთის ტოლია, როგორც ვიცით, მაშინ ნიშნულობა წილადის ერთია. Და ასეთი წილადს უკვე არაწესიერ წილადს უწოდებენ. Და ასევე თუ წილადის რიცხველი მეტი ამ ნიშნულზე, მაშინ წილადის ნიშნულობა ერთზე მეტია ასეთ შემთხვევაში და ასე წილადსაც უწოდებენ არაწესიერ წილადს. არაწესიერი წილადი შეიძლება შერეული რიცხვის სახით იყოს მოცემული. Მაგალითად, თუ გვაქვს 3 ცალი ხაჭაპური და ეს ხაჭაპურები სამივე დავყავით 4-4 ტოლ ნაწილად და ვთქვათ, 5 ნაჭერი მიღებული 12 ნაჭერი გამოვა, ხო, ამ 12-დან 5 ნაჭერი გაუგზავნეთ ვთქვათ ჩვენს ამ მეგობარს, ხო? Машин ჩვენ მას გაუგზავნეთ 1 მთელი ხაჭაპური, გამოდის 4 ნაჭერი ხო 1 მთელი ხაჭაპური და კიდევ ხაჭაპურის 1/4. აი ესეთი წილადი გამოისახება სწორედ შერეული, ეგრეთ წოდებული შერეული რიცხვის სახით 1 მთელი და 1/4. ხომ ხაჭაპურის რაოდენობა რომელიც ჩვენ დაგვჭა, ჩვენ დაგვჭა. შეგვიძლია ესე გამოსახოთ 1 მთელი დაგვჭა ხაჭაპური და კიდევ 3/4. ანუ 1 მთელი და 3/4 ხაჭაპური დაგვჭა ჩვენ. ესენი შერეული რიცხვია ორივე, როგორც თქვით. შერეული რიცხვი შეიძლება წარმოადგინოთ არაწესიერი წილადის სახით. ხედავთ, 5 ნაჭერი არის გაფერადებული, 5 ნაჭერი გაუგზავნეთ, ხო? და სულ თითო 1 ხაჭაპური 4 ნაწილად ხონდა დაყოფილი. ანუ 5/4. ხაჭაპურის 5/4 ნაწილი გავაგზავნეთ. ხოლო მთელი ხაჭაპურის 7/4 ნაწილი. ხომ, ეხლა როგორ გადავიყვანოთ აი შერეული რიცხვი, როგორ ჩავწეროთ აი არითმეტიკულად? არაწესიერ წილადად. აი აქ არის მოცემული ეს 2/3 და 3/5, ვთქვათ არის შერეული რიცხვი. ეს რო ჩავწეროთ არაწესიერ წილადად, მისი ნიშნელი უნდა გავამრავლოთ მთელზე, აი 5 გავამრავლოთ 2-ზე, ნიშნელი მთელზე. უნდა დაუმატოთ რიცხველი, მიუმატოთ 3 და მიღებული შედეგი დავწეროთ რიცხველად. ხომ? მიღებული შედეგი იქნება 13. 13 წერება რიცხველად, ხოლო ნიშნელი გადადის უცვლელად. ზეგი 13/5, ეს იგივე 2/3 და 3/5. ეხლა პირიქით ამოცანას განვიხილოთ, თქვათ მოცემული გვაქვს არაწესიერი წილადი 7/13, თქვათ და ჩავწეროთ შერეული რიცხვის სახით. ამის 7 უბრალოდ უნდა გავყოთ 3-ზე. 7-ში 3 მოთავსდება 2-ჯერ, ესე იგი განაყოფი მივიღეთ, ეს 2 არის განაყოფი, რამდენჯერაც მოთავსდება ეს ადგილზე, ხომ? ხოლო რიცხვლად იწერება ნაშთი, მიღებული ნაშთი, ესე იგი 2-ჯერ 3 ხო 6-ია და 7-რო 6-ი გამოაკლო 1-ია, ნაშთი 1 რჩება. 7-რო 3-ზე გავყოთ, განაყოფი არის 2, 2-ჯერ მოთავსდება და ნაშთი არის 1. ესე იგი განაყოფი იწერება მთელი სადგელას, ნაშთი იწერება რიცხვლად, ხოლო ნიშნელი გადადის უცვლელად. აი ეს სულ ეს არის წილადებზე დღეს გვინდოდა გვეთქვა. ამით დავასრულოთ გაკვეთილი მომავალ შეხვედრამდე.